გამარჯობათ ხალხო, მე და კაზანჯა ვართ და დიდი ხნის შემდეგ იანგ მაიკი გროტასკი კამის და მოსკას წინააღმდეგ სეზონს გარეთ ბეთლი PvP Flows-გან, PvP Flows არხი იქნება აღწერაში. თუ მოგენატრათ ლაიქებით მივხვდები რა, რომ მოგენატრათ რეაქტები და შევცხოთ რა. როგორც იცით, კეთილებს აღარ ვარეაქტებ და ყველა ვიდეოს კომენტარებში სპამავთ ხოლმე და ნუღა გასპამავთ ტყუილად არც წინა სეზონს, არც იმის წინა სეზონს, რო ვთქვი რომ აღარ ვარეაქტებ, აღარ ვარეაქტებ. სხვა რაღაცეები, რაც შეიძლება დავარეაქტოთ, შემომთავაზეთ და ბაზარი არა. დავიწყეთ. ლაიქით დაიწყეთ, როგორც კი შემოხვალთ ეგრევე ლაიქი და შემდეგ სხვა დანარჩენი. კაი, გადავახვიოთ. ვახ! პირველი რაუნდი! არტისტები! აჰა. Eminemის ბიძაშვილი in the building. Okay. მე თავს არაფის ვესხმი, აქამდე თვითონ შადიან, არც კულტურა ესმით, არც რეპი, არც დიპლომატია. ნახოთ ამ სფეროში თავი ვინ დაიმკვიდრა. ამ ჭაობში ხო თვითონ ბეთლ რეპია ჰიდრა. ერთს რომ მოვჭერი თავი, გამოიზარდა ორი და მივხვდი საჭირო იყო მეტი ჰარდქორი. გამოვიყოლე ძმისშვილი, ბევრი გმირული თვისებით, რომ ყველა მოკვეთილ თავს ცეცხლით მოუწვას კისერი. და სანამ ვინმე აქ ბეთლს შემთხვევით მოგვიგებს, თვითონ ბეთლ რეპი უნდა დავმარხო ლოდის ქვეშ. როგორ ვიქნებით ამ პირობებში თანასწორები? გვებეცლობებიან ფლოუს თანამშრომლები. სანამ ამ ბეთლისთვის მოსკა რაუნდებს დაწერდა, ჯერ ჩემი და გროტასკის წინა ბეთლს ამონტაჟებდა. ტექსტი რო აქვს დასაწერი მარტო იქ ირჯება და თურმე ბეთლების დროს ფრისტაილზე იქრინჯება. თუ გინდა გეტყვი რა არის ამაში სიგიჟე? ის რომ მე შენს დაწერილ რაუნდებზე დავიქრინჯე, მაქსიმალურად გაქებდით საშუალო ტექსტის ავტორებს. მეთქი იქნებ ეშველოს ამ დედამოტყულ ქართულ რეპს. შენ კი გმირობად თვლი ჩემთან დააპირობად თვლი ვცდილობდი თქვენს დახმარებას. მარა ვი რომ მადლი? მივხვდი იდიოტები ეს ივენთი რო ჩანიშნეთ ამდენი წელი ვიდგას ლომას რომ თვლი მარტივს ამისნეთ. მაიკზე ხო მარტივია ფანჩლაინის წერა. აიღე მისი რომელიმე გატრენდილი თემა. ერთი ორი სიტყვა შეცვალე და ეგაა. მე რომ მომიშორებთ რეპს ამ ქვეყანაში საბოლოოდ დაენძრევა. Facts. რაც არ უნდა აკეთოთ, ისევ ჩემი ლაინები უნდა გადააკეთოთ. Facts. ვერ იზამდით ჩემსავით ნოლიდან რო აგეგოთ, მაგიტომაც გაგედოთ, ვერ აცდებით არ მაგედოთ. კოლტი versus 22 აცდენა კალიბრის გათვლაში, ნუ თუ ეს შამახი ყავთ საუკეთესო არსენალში. ვარ ანრი ამ თემაში ან და არა პირდაპირ მანჩესტერი არ ვჩერდები და მუდამ ვტენი არსენალში. შენი გადაფურთხებული სლოკვით მოხვედი აქამდე. მოსკა შეწყნარად რა მაგარი ბითია ბიჭო. მოწყვეტილი ტორმოზით მოქრის სიგნალის გარეშე გავიტან კადეტს და კაპიტანს ზედმეტი ფიქრის გარეშე. ერთი კითხვა მაქვს პოსტერზე გოჩას წინ ვინ არის? მხოლოდ ფოტოშოპით ვიქნები შენ ჩემი სიმაღლის. ყლე სეზონის მოგება რო აგივარდა თავში. კომპლექსა ბავშვი ხარ რა გინდა გამაგებინა. ორი საწყალი პანჩლაინი ხო გაგივარდა ჯამში. იქედან ერთი ჩემი ცოლის დაქალმა დაგაწერინა. ისე მაღლა ვარ მათზე რომ იხურებენ ტკივად კისერი ეს მიმერი ნახოს როგორ ბეჭდავ რითმებს როგორც სპრინტერი. დრაგ დილერი ბიტზე რადგან ფაქტები დავდე. ვერ იქნები პრაიმში სულ რომ ტრანსფორმერს ტყნავდე. ერთს აუვარდა თავში, მეორეს თავში უქრის. ერთი იწელება ტყუილად, მეორეს ფლოუში უჭირს. ვითომ თესლი ტიპი, ვითომ ფეიმი და დრიპი. ჩემი სტუდიის სადარბაზოში რომ გადაიღო კლიპი, არ გადაკვეთო ხაზი, არ დაიწევა ბერკეტი. წაღებული სეზონის კი ვერაფერში გამოადგა. დასტოინა თორე დღეს მე შეგეხები პრედმეტით, ტოტო მიცის რომ ქათამს ხელი არ უნდა ჩამოართვა. Let's go get 'em boy. ბიტი ჩართე, ბიტი ჩართე. აჰა. მოსკა რა საყვარლად დგას აბა. პირველი რაუნდი! არტისტები, ჩემგან ხელა მაიკები დამღარდა. იანგ მაიკი დაგვიბრუნდა მოიმატა სქილები, მიშკა გაგვახსენე პელეს რატომ არ ყავს შვილები? ია, ბარმან ბიძე გაბამა ფლოუა კანდა და ხოძე მანდამ და კამის აუ, მოგკიდას მარტო მოსკას მართლა რა მაგრამ მეთქი ხმა რამას მაინც ჩაკლავ არ მიგიშვებ ფინიშამდე ხაზს მოკვეთამ და ნახავ რა შემიძლია ფეშ ლაიფ იმის ნახე ვარსაც არ განახებ რასაც ხედავ. შენ ხო რეპში ლომის წვლილი გაქვს რა გინდა ფინიებში? რამე თუ არ მოგწონს ნახუ ისევ ნიჭიერში. გაიზარდა იქნებ ვინმემ შეაგნებინოს 40 წლის რეპერს ლიშბი ვინმემ შეადებინოს. შესი რო შეპელეს 1000 ჯერ დახმარო შნი რომ მინდა ორი პენსიონერი ბეთლზე რო ავატირო რა ქეში ან რა სასლე რომ ტვინი რომ მოტყანი ეი დიჯეი ევე შენი ჰასლი არის პინო. მოდი და დამიდექი ბიძე მახინჯი რა ფუნცელი ვიძე. ყოველდღე ახალ სქილებს ვიძე. ვა ქიქეს და ისევ მე ბეთლზე მდგავარ და მე მინო. რაც მეკუთვნის იანგ მაიკი შეგვისრულებს ბედინას. მახინჯო რაპუნცელო უთავ მოყვარეო ხო შენზე ვამბობ შედრედებიანო ყლეო. ხმები მოპარესო ყველა გაჭორა დაიჯვი შენ ხარ პროსტა კარგად გარეცხილი სამორა. აბაზრებს რომ მაყუთი აქ იქნებ.. მერეს ბიჭო. ფასად უკრავ შეყლეო ალბათ ხმევინო. არც კი ჩამოვაგდებ ისევ გენწლავ. ბიჭს ნუ აზდები ხალხს გონია რომ გოჩა ვერც კლავ. შეიძლება ქვია გოჩა გვაჯერებ ხარ უდიადესი, მაგრამ გოჩა ვერასდროს იქნები უგოჩავესი. ამ ბიძებს ვაბიჯებ ისე რომ ვერ მაჩერებენ, ამ გნიდებს უკნიდან ორი ბავშვი მოეპარა. დაჟე ბიძა ჩემი სასაკის ხარ უკვე მგონი ნაბოზარი თუ არა ხარ ტორტი მოგეტანა. ბებე რომ უხებო ძირში მოვჭერი ხე, იმას არ დაგიძახებ რაც შენი ფიქრე. დილდო რო დაგიძახო ხო არ გაგიტყდება, აბა მიშკა შენში ბუნებრივი თმაც კი არ იქნება. იმდენი ცხრენი ჭამე ვალი უნდა მოგეხადა, თავი კი არა ყლეო სახეც უნდა მოგეხადა. მოდი გავიხსენოთ პელეს თარემაც ვერ მოხდა, ერთადერთი გოგო ხარ ვინც პელემ ორჯერ მოტყნა. არა ვაფშე არ ენაზე მოდი ქალივით, ბებია შენის ამბეთზე მე ვედექი ყვავილით. შენ კიდე მომისმინე DJ-ც უკნა. ხო? არ მინდა შენზე ყველაფერს თავი ვუკრა, დაჟე ცხოვრებაში თესლი ჟიურიც ვერ დადგები. გოჩა უკან შეიყარე შენი ბრინჯის მარცვლები, რამდენიც გინდა დისეს რესპექტი თუ ახარისხებ. ჩემზე ხარისხიანებო. კვლავ ხარისხებს. რამდენიც გინდა რისკე მე მაინც ვერ გამირისკი 1000 ლარზე ბეტლაობს და მილიონი ანგარიშზე. ეს ფუსი რეპერებია ოლდსქულს რომ ეტენებით, ყველას ფექვეშ ეთელებით, ყველა გვიცით ეგ თემები. ეს ბებრები გვაჯერებენ ვითომ დგანან თესლად. გოგომ თუ მეორე რაუნდი მოგთხოვათ აი მან დაგენძრათ. კიდე თუ ცეკვა დაიწყე და ყლეობა გაბედე, კამერას ხელს ავაფარებ კიდე რო არ გატრენდე. გონიათ რო ხოძე არიან ეს ყვერი ბიძები, შენ ისევ დაფიქრდი პელეს რატო არ ყავს შვილები. რიტიცებ. ჩემით მოიგეს ბიჭო სულ. რამდენი რაუნდია? სამია კაც? მოიგეს, როას გაფიცებ. აუ ძალიან მაგარი იყო. ნუ პირველი რაუნდი უეჭველი მოიგეს. მილიონი პროცენტით. ეს რა იყო ბიჭო, რა შებერეს, გადაო მოსკას, აი ძალიან მაგარი ხმა აქვს რა. და მოსკას და კამის ერთად ხმა რაღაცნაირად უხდება რა გადასვლებში. იმენა, ბრავო. მზად ვართ გავაგრძელოთ? მეორე რაუნდი, არტისტები, ჩემგან ხელმარჯვნივ! სანამ რაუნდი დაიწყება, მინდა რომ პატარა რაღაცა ვთქვა რა. მართლა სპორტული ინტერესია მარტო და არ ვჩხუბობთ ერთმანეთში ხალხო, მეგობრობთ. ამის პატარა ჟესტი იქნება, რომ ჩვენ ამათ პირში მივცემთ და ერთმანეთის ხალხს ვაბაუნსებთ რა. თქვენ არ იცით როგორ მეყლებება, შენთვის რო ხარ და ვიღაცა გეყლებება, პასუხს დაუბრუნებ ტიპებს ეგრევე და ადგილზევე ემართებათ შეხლებება. მე კი მთელი ეს დრო ვტენი, ტრაკი ეწვით მძღნერი უდუხ, აეწიათ ესტროგენი. გადაექცათ ყლე-ყვერი ფუჭუტ, მინდოდა თქვენი რაუნდების შეფასება, თორე რა დრო ჩემი ბეთლები ეყლება ვშებთან, არა ვისჭირდებით რომ იჩითებით, ზეითი წინ ამოსული პრიშიკები, მომაქვს დღეს, მაგისთვის როგორ არ უნდა გაიტისკო, ხო და იმდენჯერ შეგეცი, რამდენჯერ ეს მოიპარე სხვისი flow, ჩემი აზრით საერთო და რა კეთებს, ეს ორი ტიპი რეპს, ერთი როხროხებს, ერთი ტრიპინებს, რატო გამივიპეს, კოა რას გვიპირებს, ჩემთვის შესამჩნევი არის შენი კილო კავი ბრო, შენ კიდე რით ვერ გადააგდე დღემდე ბოლოს არის flow. ეს ბეთლი ხინჯად, სექტამ cringe out, change my pitch up, smack my bitch up. დიდი ეგო მცირე ნახვები დაისვა საკითხი რჩევები მაქვს მეთქი კიდევ ჩაკრავ მაგრამ საწყლები ჯობია მიხედონ საკუთარ თავს თესლი ჟანრი ჟამი ცალი სახი აზრი მე ვარ სტილი. Young Mike-ს როგორ უხდება რა აი ბეთლები იმენა ეს ირონია, იაზობა, იმენა უხდება რა. მოდი შეიცანი ეს არა ზღაპარი შენ არა ხარ გმირი მაგრამ რას ვხედავ მე შრეკი და ვილი ერთი წამი ძამი მთელი წელი წადი ვასწავლიდი სეთავს ფანჩებს და ფლოუს მოვიხადე ვალი მოვიტანე ალი ვტყნავ პალაჟენიას ვატარებ შოუს ამ პროექტში რეპერს ახლა ვუთვალავს უაზრო სიტყვებს რომ ისვრიან უამრავს მერე მთელ რაუნდს მუღამს უკარგავს როცა სულ თქვა უჭირს და სულ ზღაფავს მე სტილს ვატარებ მუდამ უჟანგავს იცი ან გროტას გამოვა და შეგრასავს ეს ზებე ჩემნაირი და ვერ ნახავ ჩემს კალამს ყველა გმძევლად ყავს. ჩემთვის შესამჩნევი არის შენი კილო კავი ბრო შენ კიდე რით ვერ გადააგდე დღემდე ბოლოს არის flow. ეს ბეთლი ხინჯად სექტამ cringe out change my pitch up. Smack my bitch up. მეჩიტება სტუდიასთან მესალმება აჰა მეუბნება მომზადება მეზარება. მე უთხარი მეს მაგარი მეზარება და შევატყე რომ სახე უცებ ეძაბება. ჩემ მეზარება. თვითონ მარტო ასე თუ შემედარება. ჩემზე ფანჩების წერას მიეძალება. იჰაიპებს და მერე დამეზავება. მე კი ზუსტად ეგეთები მეჯავრება. თავი მომაბეზრეთ ამა ბეზარებმა. ამათ ერთი სული აქვთ რომ ეცავება. მარტივია შეჯამება, მოუწევთ გამეძაბება სექტას ვერ ექნება შეკითხვები. თქვენთვის მთავარია კროკობერთის ხმები. ოღონდ მაგ წვალებას არაფერი მოაქვს. ფულით არ მონაწილდება მადლობა კუას. ეს პონტის მაკაცობა ფინალში გადის მოსკა ისე დაგიბიწყებს როგორც ივაჯის. ვერ გიშველი დაწი თქვენი ნაბოზრული საქციელი და ვერც ბაჭიას და მეთლებამდე კონსულტაციები ჩემთვის შესამჩნევია. შენი კილო კავი ბრო შენ კიდე რით ვერ გადააგ დღემდე ბოლოს არის ფლოუ. ეს ბეთლი ხინჯად სექტამ კრინჯავთ. Change my pitch up, smack my bitch up. ბითი ჩართე ნაწილი 2, გამოუშვი. ბითი ჩართე ნაწილი 2, გამოუშვი. ერთი წამით სანამ ბიტს ჩართავს ზიკი. მეორე რაუნდი! არტისტები, ჩემგან ხელმარცხნივ! Predict. Yeah. გოჩა ნიჭიერი ბავშვია, ბავშვობა ვინ ეთყობა რომ ნიჭი მასშია. ვიცი არ ხშია, ბარები ბლომად გაჭამე და ეხლა უკვე დროა გადაგაგდო არხში. მომისმინე შულო დროა გაიზარდა უკვე, სად იყავი მაშინ ბათუმი რო გადავბუგე. წამოვიღე სეზონი და ვნახე ბევრი კაიც, მაგრამ მაგ ზაფხულის დედას ვერ შევეცი მაინც. ა ხო, გამახსენდა მგონი ჩემს უკან იდექი, ვნახო, თაბარა შეგიძლია რომ დამიდექი ჩემს ლაინებზე ჭერს ურტყავდი თავს. მაიკი თესლია არა ვიცი. თქვენიგან ვითარების ფაზა იწყება ნოლიდან მოვიტან მე ისეთ ფლოუს ხარებო რო გეგონებათ კორი და სამი რაუნდი უნდა გაჯვამიშკა არ გიმუქრები სამი რაუნდი მოვით მე და ბოლოს ჩამეხუტები. იცი უკვე განდა დაყოლე change my pitch up უფრო უნდა გევარჯიშა ეგ ხო არის შენი ნიშა კიდურები გაგეთიშა როჟებს გვიყერავს იკეტავს გზას რაც გაგვიბედავს სანამ მის ცხოვრებას მიხედავს რასაც გაწვდი მიშკა pick it up pick it up young მოტყა შენი რეპერული ცხოვრება და შენია 99 პრობლემა რეპერობით მე ვერსად რო ვერ აიწყო ეს სამდგარა და ბლოგერობა დაიწყო დურები მხრდათრიე მიშკას აით მიათრევ არ არის საჭირო ჩაიყოლო საფლავში შენი კარიერა ჩაეტევა სამბარში მართლაც ეს ხარ და ვერ დაკასდი თავს უწოდები იანგს მარა გავხარ ჟანგს მე რო ძალა მაქვს კამა და კარგავს თავს. თუ რეპერობის ჟამს კამი ამბარს კრავს, წინ ბებერი მებრძოლი კამი ამბარს კრავს. Yeah. თქვენი მუსიკის მოსმენა ისე არ მინდა რომ მაგას მიჩევნია ტყვია რო დავიჭედო. თქვენი მუსიკა არის მტირი ტარი ტარო. ხო და აბა მიდი ჩამოკარით ბიჭებო. რატო შეგვეცი ამ ფრეშმენობით ბიძა ჩემო დაიჯვი ეგ დრედები გაწი. გეთანხმები რო ჯერ არ დაბერებულ ხარ ჯერ ისევ თესლი ხარ ვერ დავაშკასდი. ფულის შოვნა აქ არავის გვეგრეხება მორალი ისაა რო დარჩე კაცი. მთელმა მონოჰოლმა მინდა რომ შეგცეს და შენ დაასახელე რა არის ფასი. 100 200 300 თუ მეტი შენაირად მიკინებ და პიმპლეტი. მე კი დღეს მონოჰოლში კემპი მოვიწყე დაიჯვი გებაზრება ჩემპი. შენ კი გაგვიკეთებიდი თვერქი შენ პირს ჩაქარი თუ ამბობ შენი სამერწონე რო არა ვარ რაც ვიქნები ეს მართლა მაინტერესებს თუ მართლა ზიბერის ბრალია ტექსტი. უსმენ? როგორ არ უსმენ? რა ძერწკად მოსკა? რა? რა ძერწკად გააკეთა მეთქი მოსკა? ეს დედა მოტყნული ცეკვა რატო არ გავიწყდება? Look at my flow ზუსტად ვიცი რა სიზა bro ცეკვისთვის კი გექნება დრო ჯერ სად ხარ ნახე რა ვიკის რო დამეზარა ჩემსნად გითხრა დამეზარა თქვენზე წერა მაგრამ ბევრს არ აქვს ის რაღაცა რაც თქვენ არ გაქვთ შიგა გაქვთ. შიგა გაქვს და გარეთ თეზებ შენი ცხოვრება ჩამოკიდებული ფეხზე ვინ გასწავლა დაკვრა ესე ფულის გარეშე და გტოვებ რომ დაგიფსა სერძე მე ვერ დამაჯერებ ჩემზე არ გაჭრის ეგ ვითომ უკომპლექსო რეპერის ვიდი ეხლა ვაფშე მარტო გოჩას უნდა ვაჯვა მიშკა შენ კუთხეში გათვერქე მიდი. აღიარე გევასება ჩემი ბეტლი უცვლელი ვარ თამაში თემაში ჯეტლი უნდა გიტყე კეფაში შენივე მერჩი და შეგეცი მაგ ცინიკურ მიმიკებში. ეს ტექნიკა არის ლომი გიენებში შეუმდგარი ფოზობა ჩემს მიცემებში დებილი ქარექტერი ხარ თამაშებში და კიდე რეპი და შენ გაები ამახე ში. მოსკა ძალიან კაია. ძალიან მაგარია მოხდა. მოხდა მოსკა. მაგრამ ბიჭო, რავი, პირველი რაუნდი ჯობდა. ამ რაუნდს ბევრად. ბევრად ჯობდა. ეს რაუნდი დიდი არაფერი, რა ვიცი. რაუნდი! მეორე ამას ქონდა. აუ, რა კაი ზედაცვია. იანგ მაიკის უკანტო. ჩემგან ძალიან მაგარი ხუდი აცვია. ხო იცით აქ აკაპელებს ჭრიან, მაგრამ ბიძეს რო შემიძლია, ეგ ალბათ არ იციან. წვეთში. რატომღაც ამათი სახელები მარტო ამათ ბეჯებს აწერია, ჩვენთვას არ აწერია. პატენტი რეპერის ხმარება ნაწილი სამი დღეს. პატენტი რეპერები გვყავს მოსკა და კამი, ამას ეძახიან მოსკიტოს, ჯერ გიწვევს ხო ტიპობს, შენი სისხლის დალევა უნდა რომ გიკმეს მოგიწოვს. ამან რაუნდში მილფი ახსენა გამომახლებებს ეს თაობა, ბეტლში ფანჩლაინების მაგივრად მიდის ხნაურით ფლექსაობა. ჯერ ჩემი კლავ შაურმის რეკლამა ვერ მოინელეს 8 წელი, სანამ KFC-ს რაუნდი არ გაუხდა დასაწერი. გყავთ პროდაქშენი და სპონსორები, გაქვთ კამერები და ბოზობები, მე მსგავსი არაფერი არ მქონდა ქართულ ჰიპ-ჰოპში რომ მოვედი, ბევრი რაღაცა ისე მოვხოდე, არ დამიხარჯავს თანხა და მაინც იმაზე მაგრად ხვდავდი, ვიდრე თქვენ ხვდავთ ახლა. თქვენ როცა ჩემ ხელა გახდებით ნეტა საერთოდ კიდე ვინმეს თუ ემახსოვრებით, შენ კიდე მოწერას თუ კიდე აპირებ DM-ებში ფულზე ნუ მემათხოვრები. 20 26 რა მაგრად დაისხო ფიტნეს მოდელივით კარგი წელია, რაც გინდა გეწეროს ჩემთან გამარჯვება ფრისტაილივით არ გიწერია. შენი და კოვას მისალმება რომ ნახე ვერ გაუძელი, ბოლოს მეგონა რო ადგილზევე დაუნძრევდი, თან შენ ფლოუს რა ეტყობა რო ევასება ტეკ-ნაინი, დაველი ამ პატარებს როგორც ჯეფრი ეპშტაინი. რა იციან მათ, რა იციან, მხოლოდ ბოღმა და ამბიცია, ამ ბიტზე მოხდილი ბიცია, სქენგმა მოდ ტრადიცია, ბოლმა მოიცვა სივრცე აქ, მოსთაი ამ ოთახში სიცხეა, ჩემი სოლი რირის ვიცეა, რა იციან ამ თემაზე, რა იციან, რასაც მე ვეწევი თქვენივე წესები ძმები ვერ დარტყავენ აბას, აი სქიმს ამტკავს ბამბას, ბავშვებს უმზადებ მე ამ პაფას დაფას, ესენი მიდგავენ კატას ნაგავს, რამდენ ენერგიას ხარჯავთ ან და გავიდა სამი თვე და რა ვქნათ მაიკ, ისევ ორ კლეს უნდა ვაჯვათ, აი საით სად მიდიხარ, სადამდე მოგიყვანა ამ ბილიკმა, გასწავლი მამაპაპურ ქართულ გრაიმს, რთულ რითმებს რეგეს ხუთს და რაიმს, არ უბერა ხუთს და კრაიმს, მაგრამ მათ უცქერ მაინც, ლაივზე ვაძრობ ჰაიფს, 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 ვერ ვეშვები როგორც ნარკომანი კაიფს, როდის მოვეშვები და არასოდეს, ნეტე ეს ორი ჩემს დონეს ფლობდეს, წონა მივეცი და მიმადლოდეს, ჩემზე თავის ზურგზე მიზას გრძნობდეს, ითვალე თქვენი ბოლო წუთები, ლომს არ ეშინია ჯუნგლების, მაინც ვერ გაუგე ამ ბრატვას სასწავლს, თუ ხმები თითქოს ყნავენ კატას. გავიქი ერთ ერთი რა ბადმან მათგან, ჩემ ერთად ბიტი ვარ მადმან, მაგრამ ფორმას არ ვკარგავ სტანდარტს ან და კალამი იპონს აწერს ტატავს, ფრიმილს ვადებ, ვარავს ლაგავს, მივეცი ჰაი ფაივ სალამ ვაგვან, დაუშვი ტრეკზე, დაუნში ვთვადგავ, მოვედი ვანახო shut up shut down. აჰა, ძალიან კაი იყო. ჯერ წერა, მერე რეპი, მერე უზელობა. ამდენი წელი ვუმზერდი ამ კლოუნადას, ვინ მოუკლო, ვინ მოუმატა. ჩემი შეფასება უცვლელია და ის რომ ზოგი თქვენდაგანი მეტის მეტად უზრდელია, ვწუხვარ, მაგრამ ამაში ჩემი თესლის წვეთიც ურევია. ეხა გამოვყლებთ. გროტას კი გაგიჟდა. ძალიან ცუდი რამე თქო. აი ეს, აი ეს ხო გადაიღეთ? დადეთ ეგრევე TikTok-ზე. ეს დადეთ TikTok-ზე. ვაიმე ღმერთო. მიშველე. ეს დადეთ. მესამე რაუნდი! არტისტები, ჩემგან ხელმარცხნივ! ეხა გრაიმს განახებ. Kilo frame, motherfucker, ha! კოჩა განახებ რა არის გრაიმი? Click clack ნახე გრაიმზე ბრაიმი. ტოტალი მეკდაბიდებს ეგ ფრეიმი, მაგრამ და ყუპავს შენივე ფავორიტი ვაიბი. ვინ არის შემდეგი გვანახეთ best, oh ვნახე ბეტ სამე ქიმიურ სტეპს, oh შენი ბრინჯის მარცვლი გიდგები წინ და ვერ შემაჩერებ და ვერ იქნები blessed, და მეტ smoking champion მარიხუანა ეწევა საკუთარ დრედებს შენი პრაიმია ჩემი პირველი ბეტლი ხო და ნუ ხარ ამყარები მეედებს ეს ორი კაჩოკი აღდება ფიტნეს მე რას ვაშავებ ეს ნე იუ ბიზნეს ვარო დიდი ბეტ ცალი თვალით გიმწერ მე რო შანსი მოგცე მიშკას იგისრებ მიშკა შენის გითხარი პირველად ვინ დაგძაბა ამ ტრეკში რეპს მაზრობ დაძაბვა ვინ გაცადა. ბოლო ჰოლი და გაგიდან მოვირგე თავიდან სამოსელი გამოდი თავიდან გამოდი თავიდან გამოგწელი რასიზამ ბიტუბი და სალეს თავინე გამოძვერი ერთი განდა განაგო ჩაგიმღერებ და გამოწვერი. გავაკეთე ბევრი, მაგრამ მინდა მეტი, იმდენი ყლეობა დადის ხო ვარ ინტროვერტი. ქაოსის მოყვარული ვარ ლიმბო მეტი, მოვედი რადგან ჭირდებოდა ჰიპ-ჰოპს მეტი. მოხუცდა სახლში წამოვედი დღეს არ დაიშვება მნახველები. გამოშაჩემა გამოერიდე გოჩას ბიზნესში ჩახვევები აქ. ზუკნა მილფებს მე არ დავერიდე პირდაპირ პირში მივეცი. მიდი ეხლა ყლეო შენ გადაწყვიტე ასეთ მოდში ვარ თუ ისეთში. მიყვარს ეს საქმე მე სულ მკიდია ჰონორარიც და კამერები. მოდი მე ვერსებს წავიკითხავ და შენ გაგვიძრე მიშკა ბანერები. თავის თავი ბოლომდე მინდა მალა, ვიცი მეც ბევრი რამე მინდა მარა თან პატიოსად ვინც და მარა, ვიცი ბოლოს არავინ მარინანა და თუ ვინმე შემეხება ვისაც წინ არ ვედგები, ლმობიერი ვარ და ძალიან რო არ შევცე ვეცდები. მიდი. მოხმე. ვემანდებ და არასწორ ბანდებს, ბევრი სტილი კი დამდევს და თან გილიკით ვაქდებ, უნდა გვირგვინი რამდეს, მე კი პირიქით ვართმევ და თან ორ ჰოლს ვანგრევ, მამა დიდებას ვართმევ. მოხვმემანდებს და არასწორ ბანდებს, ბევრი სტილი კი დამდევს და თან გილიკით ვაქდებ, უნდა გვირგვინი რამდეს, მე კი პირიქით ვართმევ. მალ ჰოლს ვანგრევ, მამა დიდებას ვართმევ. აკეთე საქმე, მაგრამ შეცდომები გაგებარა. ეცადე შენი ყლეობები რო გადაგეფარა. მოგეცა შანსი, მაგრამ წყალში რო გადაგეყარა. გერჩი ვნახ და მაგით მოეფარა ჯინს უკან თავი ძირს უკრა. ნაიკის კურტკა გაუკეტე ქოშას უკან. ვის უნდა არა ვის უნდა ეს იაფიც უკნა და მისი ხურდა. დრეიკის ლაივზე წინა რიგში როგორ აღმოჩნდი არ გჯაჯავთ ბრო, უბრალოდ გამოტყდი და გასპონსორა იქნები მე მდიდარმა მიშკა თუ უბრალოდ დრეიკმა გიხმარა მახსოვს შენ წინ ერთი შავი მსუქალი პეტრზე რო გასხამდა როგორც ვულკანი პელეს რო ფეხის სუნზე აჯვამდი ძმობას გაბიძებ შენ რატო სუნავდი? უფროსი და გამოცდილი MC არა ყლე იმაზე მეტი მოგება გვქონს ერთად მაიკი და გოჩა ერთმანეთზე დავარტყვე. მებარებს წყურია ვუწიავთ გავარ თესლად. განა წესეთ ამათ და წესად ვერსის წერა არ აპრავებს არაფერსთან. ჩვენი მსგავსი არაფერი არ გინახავთ ესე ეტყობოდეს გამაფერთა. ბიჭო, პირველი რაუნდი ნუ მოსკასი და კამის არის ვეჭველი. მეორე რაუნდი იმენა არ ვიცი, მესამე რაუნდი გროტასკის და იანგ მაიკის არის. ხო. მეორე რაუნდი არ ვიცი. მეორე რაუნდი არ ვიცი. აი მეორე რაუნდი იმენა რა არ მომეწონა კამის და მოსკასი მეორე რაუნდი სიმართლე რო გითხრათ და იანგ მაიკის და გროტასკისაც ნორმალური იყო. პირველი ვეჭველი მოსკასი და კამის არის, აი ვეჭველი, ყველაზე მაგარი რაუნდი იყო ვაფშე ამ ბეთლში. მესამე ძალიან მაგარი იყო გროტასკის და რა ვიცი, ჩემი რაც მინდა ვთქვა, ოთხივე მოიცა, არ ფასდება ეს ხო? ისა სეზონს გარეთ არის და არ ფასდება ხო? არა, პროსტა არა. აუ, ძალიან გაასწორა ხალხო. ანუ ფრემ ორ ჩა რა ჩათვალე. კაროჩე, აქ ეხა აღარაფერი არ ხო აღარაფერი აღარაა კაზანში. აღარაფერი აღარ იქნება. არა. საყურებელი. თუ მოგეწონათ რეაქტი, დალაიქეთ რამე რუმე, არხი გამოიწერეთ, უეჭველი არ დაგავიწყდეთ და ნელ-ნელა რაღაც ძველ რაღაცეებსაც თუ შევუმთავაზებთ, კარგები რომელიც არის, კომენტარებში ლაიქებით მივხვდები და შევბერავთ რა, ნელ-ნელა კვირაში ორჯერ სამჯერ შემოგთავაზებთ ხოლმე უეჭველი. გაკოცეთ შემდეგ ვიდეომდე.